საქართველოს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის სტატისტიკის ბოლო მონაცემებით ყოველი მერვე ქალი ძუძუსკიბოს წარმოშობის რისკის ქვეშ იმყოფება. ძუძუსკიბოს ადრეულ ნიშნებზე, თვითგასინჯვის წესებზე და საყურადღებო სიმპტომებზე, ასევე თუ რა კავშირშია შვილოსნობასთან მამოლოგიური პათოლოგიები, გვესაუბრებიან მედიცინის დოქტორი, პლასტიკური და ონკოქირურგი, მამოლოგი გიორგი ძაგნიძე და ქართულ-გერმანული რეპროდუქციული ცენტრის კლინიკური დირექტორი პროფესორი ნინო მუსერიძე. ქაუტრო ნინო, მოგესალმებით. ბატონო გიორგი, მოგესალმებით. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და თქვენით დავიწყებთ უნებას, დამთავრდით. ანუ სტატისტიკით რომ დავიწყოთ, ძუძუს მოცულობითი წარმონაქმნები ავთვისებიანი, კეთილთვისებიანი, რომელი ჭარბობს, ასაკი და გაიზარდა თუ არა შემთხვევების რაოდენობა? მადლობა. კეთილთვისებიან სიფსიუნებს დიდი ხანი არ შევჩერდები, იმიტომ რომ ძალიან ხშირია და არც ვითვლით, იმიტომ რომ არსებობს კეთილთვისებიანი სიფსიუნების განმიღებული ძუძუსკიბოს რისკი იმდენად დაბალია, რომ ამ შემთხვევაში ცალკე სტატისტიკა ამაზე, რა თქმა უნდა, არ იწარმოება. რაც შეეხება ძუძუსკიბოს თვითონ, ავთვისებიან სიფსიუნებს, ქალთა ონკოლოგიურ დაავადებებში პირველი ადგილი უკავია, ზოგადად თუ კანის სიმსივნის შემდეგ მეორე. ხშირია საქართველოში, ევროპულ მოსახლეობაში, ამერიკ, ჩრდილო ამერიკაში. ნუ აქ არის საუბარი იმაზე, რომ ყოველ მეათე ქალზეა, საშუალოდ რომ გამოვიყვანთ, ცხოვრების მანძილზე ყოველ მეათე ქალს აქვს რისკი, რომ განვითარდეს ძუძუსკიბო. ბატონო გიორგი, ქირურგიული ჩარევა, ანუ ერთადერთი და ოპტიმალური გამოსავალი ამ შემთხვევაში? არა, ქირურგიული ჩარევა ერთ-ერთი წამყვანი, ძველი, ტრადიციული მეთოდია, თუმცა ეხლა მთელი, ვთქვათ, აი ჩვენი დარგი, ამას ძუძუს ონკოლოგიას თუ დავარქვათ, ესე მამოლოგია, ვიცი, ის მოსახლეობა ძირითადად ესე იცის, მიდის მინიმალიზაციისკენ, ქირურგიის, რაც შეიძლება მცირე ჩარევა, დამეთანხმებით, რომ ქალისთვის ძუძუ ძალიან მნიშვნელოვანი ორგანოა თვითონ თავისი სქესთან იდენტიფიკაციისთვის, თავისი ესთეტიური ხრის, ვთქვათ, წარმოჩენისთვის, აქედან გამომდინარე თითოეულ განაკვეთს მნიშვნელობა აქვს მათთვის და ამიტომ ქირურგია, მით უმეტეს რადიკალური ქირურგია, როდესაც ჩვენ ორგანოს კვეთით, მნიშვნელოვნად შემცირებულია და კიდევ უფრო შემცირდება ან დაიხვეწება. ქაუტრო ნინო, შესაძლებელია, რომ უშვილობის მიზეზი იყოს რომელიმე მამოლოგიური პათოლოგია? ისეთ უშვილობის მიზეზი მამოლოგიური პათოლოგია ვერ იქნება, მაგრამ შესაძლებელია ერთი და იგივე რისკ ფაქტორი გააჩნდეს მამოლოგიას და უშვილობას. ირიბად ვთქვათ, ქირურგიული პათოლოგიის თვალსაზრისით ნამდვილად არ არის საინტერესო რეპროდუქციული თვალსაზრისით, მაგრამ ქიმიოთერაპია, დასხივება და ის შემდგომი ერთ-ერთი თქვით, რომ ქირურგია და შემდგომი მკურნალობის მეთოდები, რომელიც თან ზდევს ძუძუსკიბოს, შესაძლებელია, რომ იყოს რეპროდუქციული ჯანმრთელობის პრობლემა. ძუძუს პათოლოგიების შემთხვევაში, აი რა ეტაპზე, ქნებავთ მკურნალობის რა ეტაპზე უნდა გაიყინოს მასალა, ეს ერთი. და აქვე მეორე შეკითხვასაც დაგისვამ და ერთად მიპასუხეთ. ქიმიოთერაპიას თუ შეუძლია რომ რეზერვის საგრძნობლად შეამციროს? დიახ, რეალურად, როდესაც მამოლოგი სვავს დიაგნოზს დაუშვათ და არის ონკოლოგია ძუძუში, ამ შემთხვევაში აუცილებლად გასათვალისწინებელია, ყავს თუ არა ამ ქალს შვილი, რა შემთხვევაში, როგორი ტიპის ძუძუს სიმსივნია, რა შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია სტიმულაციის ჩატარება და კვერცხუჯრედის აღება და რა შემთხვევაში არ შეგვიძლია ქიმიოთერაპია ტარდება და აქვს თუ არა ამას გავლენა რეზერვზე, როგორც თქვენ აღნიშნეთ, და რეალურად მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ შესაძლებელია ძუძუს კიბო ქონდეს 35 წელს ქალბატონს, რომელსაც აბსოლუტურად ნორმალური რეპროდუქციული ასაკი აქვს, მაგრამ აი იმ მკურნალობის შედეგად, რომელიც ჩატარდება ძუძუს კიბოსთან მიმართებაში, შესაძლებელია მისი რეზერვი შემცირდეს ისე, რომ მას შესაძლებლობა აღარ ჰქონდეს გენეტიკური შვილის გაჩენის. ბატონო გიორგი, ქალბატონმა დაამარცხა ძუძუს კიბო და რა შემთხვევაში აძლევთ ან არაძლევთ რეკომენდაციას, რომ დაურსულდეს? სამწუხაროდ გვიანაჩენენ ქალები, დღევანდელი ცივილიზაციის პირობები და რეალობა ესეთია და ზუსტად იმ მასაკს ემთხვევა, როდესაც მატულობს ძუძუსკიბოს რისკი. აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი პაციენტი, ხო, უკვე საქართველოშიც შვილის გარეშე ხვდება ამ დაავადებას და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, იწყება საუბარი იმაზე, რამდენად აქვთ უფლება, შესაძლებლობა, რამდენად შეგვიძლია დავეხმაროთ იმ პერიოდში, როდესაც მკურნალობა მიდის და დაახლოებით ეს მკურნალობა შეიძლება გაგრძელდეს 5-10 წელი, ინდივიდუალურად ხდება ამის შეფასება, რა თქმა უნდა. თუმცა ზოგადი ესეთი ტენდენცია და შეთანხმება ონკოლოგიაში, რომ 2-3 წელი, როდესაც ყველაზე აქტიურია მოსალოდნელობა იმისი, რომ ყველაზე მაღალია მოსალოდნელობა დაავადების განმეორების, რეციდივის, აი ეს პერიოდი მაინც ჩვენ ვიკავებთ თავს, რომ ნებართვა
გავცეთ ესე ოფიციალურად ორსულობაზე. შემდეგ ორსულ ჩვენთვის ცნობილია ეს ეს უკვე ყველანაირად შესწავლილია, ორსულობა თავისთავად ან მომდევნო ან ორსულობების სხვადასხვა სახით ხელოვნურად თქვათ დაყენების ინვიტრო ფერტილიზაციის საკვეცხების მოდულაცია მნიშვნელოვნად ამ წლების შემდეგ არ ადიდებს დაავადების დაბრუნების რისკს. ანუ არ აუარესებს შორეულ შედეგებს. მითია თუ რეალობა, ხალბატონო ნინო, ხშირად დაისმის შეკითხვა, რომ ინვიტრო პრეპარატები, რომლებიც გამოიყენება ინვიტრო განაყოფიერების დროს, ხომ არ იწვევსო კიბოს პროვოცირებას? კი ბატონო, ხშირად დაუსვია საკითხი ასეთ პაციენტსაც და ხშირად მუსირებს ეს აზრი საერთოდ სოციუმში. შესაბამისად, მინდა გითხრათ ერთი რამ. როდესაც მოგმართავს პაციენტი ინვიტრო განაყოფიერებაზე, პირველ რიგში, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ვაკეთებთ სკრინინგს, ძუძუს, ფარისებრი ჯირკვლის საშვილოსნო სხეულის. რატო? იმიტომ რომ ეს პრეპარატები არაფერს არ იწვევს, მაგრამ თუ არის რისკი და არსებობს პათოლოგია ძუძუში და შესაძლებელია თუ არ გამოიკვლიე და არ იცი, შესაძლებლობა მიეცემა იმ პროცესს, რომელიც შესაძლებელია განვითარდეს 5-6 წლის მერე, ძალიან მალე მისცე დასაბამი და უფრო სწრაფად განვითარდეს, ვიდრე სხვა შემთხვევაში ყველანაირი სტიმულაციის გარეშე განვითარდებოდა. ამიტომ აუცილებელია დაიცვა პროტოკოლი ყოველთვის და პირველ რიგში, როცა პაციენტი შემოდის და იცით, მინდა გითხრათ, რომ იმდენად დიდია სურვილი ორსულობისა და შვილის გაჩენისა, რომ ხშირად ძალიან ბევრი ადამიანი მალავს, რომ რაიმე პრობლემა ჰქონდა ძუძუსთან მიმართებაში, არ უნდა რომ გასინჯო, არ უნდა რომ გაუშვა ბიოპსიაზე, მაგრამ ეს აუცილებელია. არ შეიძლება იმის გამო, რომ დღეს შენ გააჩინო შვილი, შენი ჯანმრთელობა შესწირო ამას. ის პრეპარატები, რასაც ჩვენ ვაძლევთ, არაფერს არ იწვევს, მაგრამ შესაძლებელია რისკი ესე ვთქვათ, გაათმაგოს იმ შემთხვევაში, თუ არსებობს პათოლოგია და ჩვენ ეს არ ვიცით. ბატონ გოგიტა, თქვით თავიდან, თქვენ ჩამოთვალეთ სიმპტომები, რომელიც საყურადღებოა, ხო, ქალბატონისთვის, მაგრამ კიდევ ერთხელ რომ გასცეთ, აი რეკომენდაციის სახით, ჩვენ ახლა ძალიან ბევრი ქალბატონი გვიყურებს, რას მიაქციონ ყურადღება და რა დროს შემოკრან განგაშის ზარი? სიმპტომებს მაინც ჩამოთვლით, მაგრამ კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვა, რომ სიმპტომები, უსიმპტომოდ დაწყებული სიმსივნის პოვნა ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია. და ეს შეიძლება მოხდეს მხოლოდ და მხოლოდ სკრინინგით. რომელიც საბედნიეროდ საქართველოში კარგად მუშაობს. მაშინ აქვე უნდა მეკითხა შემდეგ და აქვე ჩაგეძიებით, რა საკიდან უნდა დაიწყოს მამოლოგთან ვიზიტი? მე ვფიქრობ, რომ ბავშვობიდან ოჯახის ექიმი უნდა ყავდეს ყველას. ან ოჯახის ექიმთან უნდა კონდეს ხშირი ურთიერთობა და ეს ოჯახის ექიმი უნდა იყოს ზოგადად განათლებული მათ შორის მამოლოგიაში. ეს არის ყველაზე სწორი გზა. მაგრამ სიმპტომების შენიშვნის, ეს არის კვანძი, ეს არის გამონადენი, ეს არის დეფორმაცია, ნაკლებად ტკივილი, თუმცა ესეც მისაქცევია, ესეც ყურადღება მისაქცევია. ნებისმიერ ესეც შეკითხვის შემთხვევაში ჯობია მოხდეს რაღაც კონსულტაცია. თუნდაც ოჯახის ექიმთან და გინეკოლოგთან, თუნდაც რადიოლოგიური კვლევით, ეს არის 40 წლამდე ესეთი გამკვიდრებული პრაქტიკაა, რომ ეხოსკოპია ყოველწლიურად, ძუძუსი 40 წელიწადში ერთხელ ადგენ. რა თქმა უნდა, ჯობს წელიწადში ერთხელ. 40 წლის შემდეგ ირთვება უკვე რენტგენოლოგიური, ან ახლა ალბათ მალე გაიაფთება ეს ტექნოლოგიების და ეს არის მაგნიტური რეზონანსული სკრინინგი. ყველაზე ინფორმატიულია მაინც. ისიც რა, ერთმანეთს ავსებენ. ამიტომაც მათი კომბინაცია უფრო ადრეულ სიმსივნეს გამოგვავლენებს და უფრო მეტ შანსს გვაძლევს ნაკლები მკურნალობით და მათ შორის მეტი შანსი ჩვილოსნობის დროზე შევამჩნიოთ პრობლემა. ბატონ გიორგი, ძუძუს კიბოს მკურნალობის რა შემთხვევაში ან რა ეტაპზე ურჩევთ გაყინვას მასალის? მასალს გააჩნია პირველ რიგში სხვადასხვა სახის კრიოპრეზერვაციები, შეიძლება იყოს ოოციტი, ემბრიონი, ბევრი სხვადასხვა ტექნოლოგიური სიახლეებია, მაგრამ როგორც წინა თქვა შეკითხვის კომენტარში გავარჩიეთ, ძალიან ინდივიდუალური. ინდივიდუალურად ეს ჯგუფი მრავალდარგობრივი, ეს იქნება რეპროდუქტოლოგი, ქირურგი, ონკოლოგი, იღებს ერთობლივ გადაწყვეტილებას, როდის ჯობს ეს კრიოპრეზერვაცია, რა ეტაპზე, იმიტომ რომ შესაძლებელია ქიმიოთერაპიის დროს ჩვენ გავაკეთოთ პრეზერვაცია საკვერცხების ქსოვილის სხვადასხვა მედიკამენტებით, მაგრამ სხიური თერაპია, ქიმიოთერაპია, ზოგადად ეს სტრესული სიტუაცია ძალიან ცუდად მოქმედებს ხოლმე რეპროდუქციულ განოებზეც და თვითონ ამ შანსზე ამ პაციენტის. ამიტომ ახალგაზრდა ასაკში და განსაკუთრებით 40 წლის შემდეგ
ჯობს რომ ეს გახილულ იქნას მულტიდისციპლინარულ ჯგუფში. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის. დარწმუნებული ვარ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია მიიღოს ქალბატონებმა, რომლებიც არიან ანატომიის ერთგული მაყურებლები. მე კი შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ ქართულ-გერმანული რეპროდუქციული ცენტრის კლინიკური დირექტორი ნინო მუსერიძე და მამოლოგი, ექიმი-ონკოლოგი, პლასტიკური ქირურგი, მედიცინის დოქტორი გიორგი ძაგნიძე. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ.